პროექტი სახელწოდებით ხელოვნება სკოლაში საქართველოს ეროვნულ მუზეუმში განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრო წარადგინა. ხელოვნება სკოლაში ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში კულტურის კომპონენტის გაძლიერებასა და მოსწავლეთა სასკოლო ცხოვრების გამრავალფეროვნებას ისახავს მიზნად. იგი სამ მნიშვნელოვან სფეროს აერთიანებს და შემდეგ პროგრამებს მოიცავს: სკოლა მუზეუმში, სკოლა თეატრში და კინოსკოლაში. ორგანიზატორების განცხადებით, სამომავლოდ აღნიშნული პროექტის მასშტაბი გაიზრდება. განათლების რეფორმის ფარგლებში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპი არის ჩვენი მოსწავლეების ჩართულობა კულტურის სფეროში და რაც შეიძლება მეტი კულტურულ ობიექტებზე საგაკვეთილო პროცესების წაყვანა. ამიტომ მაისის თვიდან ძალიან აქტიურად დავიწყეთ სხვადასხვა მუზეუმებში, თეატრებში, ასევე კინოსკოლაში, ანუ სხვადასხვა პროექტები, სადაც უკვე ათასობით ბავშვი უკვე ჩაერთო, რაც ნიშნავს იმას, რომ ადგილობრივად მუზეუმებზე ხდება საგაკვეთილო პროცესის წაყვანა, უხსნიან აჩვენებენ სხვადასხვა ნიმუშებს და ეს ფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს სწორედ რეფორმების ფარგლებში განათლების განუყოფელი ნაწილი. ორშაბათობით, როდესაც მუზეუმი აქამდე იყო დაგედილი, იქნება სპეციალური პროგრამები სკოლებისთვის. ეს პროგრამები არის ჩვენ რამდენიმე მუზეუმში.